ღრმა კრიზისი ოკუპირებულ აფხაზეთში სერგეი შამბას განცხადებები და გამოხმაურება თბილისში. შავი ზღვის უნივერსიტეტისთვის დაწესებული სანქცია მხოლოდ კანონით გათვალისწინებული პროცედურებით გადაიხედება ავტორიზაციის საბჭოს პასუხი უმაღლეს სასწავლებელს. ეროვნული ბანკი 5 ლარის ნომინალის ვერცხლის მონეტას უშვებს, რას ეძღვნება ახალი მონეტა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 15 საათზე. ოკუპირებულ აფხაზეთში არსებულ კრიზისზე სერგეი შამბას განცხადება შეფასებები მოყვა თბილისში. ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ძალების ბლოკის შეკრებაზე დე-ფაქტო ყოფილი პრემიერის სიტყვით გამოვიდა და აღნიშნა, რომ აფხაზეთს უპასუხისმგებლო ხელისუფლება ყავს, რომელსაც არ შეუძლია მართვა. შამბას თქმით, კრიზისის გაღრმავების შემთხვევაში მათ საქართველოს ან რუსეთის შემადგენლობაში შესვლის თხოვნით მუხლებზე მოუწევთ დადგომა. როგორ აფასებენ შამბას ამ განცხადებას თბილისში, გურამ როგავა განაგრძობს დეტალებით მოამბის პირდაპირ ეთერში საუბარს გურამ გისმენთ. დიახ, სერგეი შამბას თქმით, აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებაში უპასუხისმგებლო ადამიანები იმყოფებიან, რომლებმაც მართვა არ იციან. არსებული კრიზისიდან აფხაზეთის გამოყვანა კი მისი მემტკიცებით მხოლოდ ასლან ბჟანიას შეუძლია. თუ ვითარება არ გამოსწორდება, მოგვიწევს მუხლებზე დავდგეთ და საქართველოს ან რუსეთს თავიანთ შემადგენლობაში მიღება ვთხოვოთ. ეს სიტყვები სწორედ ოკუპირებული აფხაზეთის ყოფილ დე-ფაქტო პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის, რომელმაც რეგიონში არსებულ მძიმე ეკონომიკურ თუ სოციალურ ვითარებაზე საუბრისას ბოლო პერიოდში არაერთხელ ახსენა საქართველო. თბილისში ნამდვილად ეთანხმებიან შამბას შეფასებაში, რომ ნამდვილად რეგიონში არის უმძიმესი ვითარება, მაგრამ აქვე მას იმასაც შეახსენებენ, რომ ამ ყველაფრის მიზეზი არის სწორედ რუსეთი და ოკუპაცია. აფხაზეთში შექმნილი ვითარება არის მაგალითი, კარგი მაგალითი იმისა, რა მოაქვს რუსულ ოკუპაციას. იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იქ დარჩნენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ჩვენი ვალია საქართველოს მთავრობის ვალდებულებაა, რომ ხმამაღლა ილაპარაკოს ამ სიტუაციის შესახებ და რუსეთის ფედერაციის პასუხისმგებლობის შესახებ უმაღლეს პოლიტიკურ დონეზე საერთაშორისო ასპარეზზე. თვით ისეთი აფხაზების, რომლებიც შეგვიძლია დავარქვათ ეს ვთქვათ ნაციონალისტურად განწყობილი აფხაზების სურვილებით და ოცნებებით არის რეალურად დანგრეული, იმიტომ რომ ისინი ხედავენ, რომ დღეს მიდის აფხაზიერის რუსიფიკაცია, გადაგვარება ფაქტიურად და მათ უნდა გააცნობიონ, რომ აფხაზიერის გადარჩენის და ასევე განვითარების ერთადერთი გზა არის ძლიერი ერთიან საქართველოში. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს განწყობა, რაც როგორც ჩანს, ჩნდება სულ უფრო მეტად ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიაზე, უზრუნველყოფს იმას, რომ მოსახლეობამ, იქ მცხოვრებმა მოსახლეობამ უფრო მეტად გაიაზროს ის, რომ საქართველოს გარეშე რეგიონი ვერ განვითარდება. აფხაზეთს არ მისცემს რუსეთი განვითარების შესაძლებლობას მიიცემს მხოლოდ საქართველოს შემადგენლობაში. ასლან ბჟანიას მხარდამჭერი განცხადებების ფონზე ახსენა შამბამ საქართველოს ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ძალების ბლოკის შეკრებაზე, რომელიც ერთი კვირის წინ გაიმართა და ამჯერად უკვე მან ისაუბრა იმის შესახებ, რომ ზოგადად მისი თქმით აფხაზეთის რეგიონში შექმნილი ვითარების მთავარი მიზეზი არის მოქმედი ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, რომელმაც მისივე თქმით ბოლო წლებში ვერაფერი გააკეთა, რათა ამ კრიზისიდან გამოსულიყო. ჩვენ ყველა და პირველ რიგში მე ვარ დამნაშავე, რომ ეს ხალხი ხელისუფლებაშია. ვიმედოვნებდით, რომ რამეს გააკეთებდნენ. ჩვენ წინ მე-19 საუკუნის მსგავსი უდიდესი ტრაგედია გველოდება, როდესაც ყველაფერი დავკარგეთ და ახლაც ყველაფერს უკარგავთ. ხელისუფლება უმოქმედოა. თუ ვითარება არ გამოსწორდება, მოგვიწევს მუხლებზე დავდგეთ და საქართველოს ან რუსეთს თავიანთ შემადგენლობაში მიღება ვთხოვოთ. ხვეწნას დავუწყებთ. ეს გინდათ, მე ეს არ მინდა. ამ განცხადებამდე ერთი კვირით ადრე აფხაზეთის ყოფილი ეგრეთ წოდებული პრემიერი და ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრი ქართულ მხარესთან დიალოგის აუცილებლობაზეც ალაპარაკდა. დროა საერთო მომავალზე ფიქრი დაიწყოთო, უთხრა მაშინ ეხო მოსკვის ჟურნალისტს შამბამ, რომელმაც აქვე აფხაზეთის ომი პოლიტიკურ კონფლიქტად შეაფასა. რაზე მიანიშნებს მისი ბოლოდროინდელი განცხადებები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართულ-აფხაზურ ურთიერთობათა სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორს ვესაუბრეთ ზურაბ შენგელიას და მის ანალიზს ჩვენ 9 საათზე მთავარ გამოშვებაში მოვისმენთ.
მადლობა გურამ რო გავაგვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. თრუსოს ხეობიდან რუსი სამხედროების მიერ გატაცებული საქართველოს 5 მოქალაქე ოკუპირებული ცხინვალის იზოლატორში რჩება. ახალგაზრდა მოლაშქრეებს დე-ფაქტო რეჟიმი არარსებული საზღვრის უკანონო კვეთას ედავება. საქართველოს მოქალაქეების გატაცების შესახებ ინფორმირებული ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია მოქმედებულია ცხელი ხაზი. გატაცებულების ნათესავები დღეს მცხეთის პოლიციაში გამოკითხეს. მათ არ იციან როგორ უნდა გადაიხადონ გამოსასყიდი ეგრეთ წოდებული ჯარიმა, რომელსაც საოკუპაციო რეჟიმი ახალგაზრდების გათავისუფლების სანაცვლოდ ითხოვს. ხუთკაციანი ჯგუფი თრუსოს ხეობაში 25 აგვისტოს ავიდა, თუმცა უკან დათქმულ დროს აღარ დაბრუნდა. რა ვითარებაში მოხდა მათი გატაცება, დეტალები უცნობია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში აცხადებენ, რომ თრუსოს ხეობაში ტურისტების მაღალი აქტივობა შეინიშნება და ადგილზე უსაფრთხოების მდგომარეობას პრობლემები არ შექმნია. პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით ჩვენი კორესპონდენტი ნათია ქენქაძე განაგრძობს საუბარს. ნათია, გისმენთ. ხასილ დაკავებული ახალგაზრდების ოჯახის წევრები ამ წუთებში იმყოფებიან წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტში. ისინი საერთაშორისო ორგანიზაციაში მოვიდნენ დახმარების სათხოვნელად, რომ წითელმა ჯვარმა მოახერხოს და მოიპოვოს ინფორმაცია დაკავებული ახალგაზრდების მდგომარეობის შესახებ და ასევე როგორ უნდა მოხდეს მათი გათავისუფლება. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ მათ არ აქვთ ინფორმაცია, როგორ ზნობენ თავს ახალგაზრდები და ასევე არ იციან, როგორ უნდა გადაიხადონ თანხა, ეს ეგრეთ წოდებული ჯარიმა, რომლის გადახდის სანაცვლოდაც ათავისუფლებს საოკუპაციო რეჟიმი ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის ბრალდებით დაკავებულებს. რა დახმარებას გაუწევს წითელი ჯვარი მათ ჯერჯერობით არ არის ცნობილი, ეს ალბათ შეხვედრის შემდეგ გაირკვევა. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ თანხის გადახდის კუთხით ისინი ვერ დაეხმარებიან და არასდროს მსგავს პროცესში არ ჩართულან. ერთადერთი, რაც მათი თქმით შეუძლიათ, არის ის, რომ გაიგონ მათი მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია, რადგან წითელ ჯვარს აქვს წვდომა სასჯელახსრულების დაწესებულებებზე, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ვიკავშირდნენ ოჯახის წევრები ამ ადამიანების. ეხლა მიმდინარეობს მათთან შეხვედრა ჩვენი წარმომადგენლების მიერ. გააჩნია რა ინფორმაციას მოგვაწოდიან ისინი და ამ ინფორმაციიდან გამომდინარე გადაწყდება ჩვენი ჩართულობის ან არ ჩართულობის საკითხი. ხელი მიგვიჭდება თავისუფლების აღკვეთის ადგილების ვიზიტზე. თუ ამ შემთხვევაში ეს საჭიროება დადგება, ალბათ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი თავისი მანდატის ფარგლებში ჩაერთვება. დაკავებული ახალგაზრდების ოჯახის წევრები დღეს დილიდან ცდილობენ, რომ რაიმე ინფორმაცია მიიღონ. ისინი დილიდან იმყოფებოდნენ მცხეთის პოლიციაში გამოკითხვაზე და იქ მიიღეს ინფორმაცია, რომ მათი ოჯახის წევრები არიან სავარაუდოდ ცხინვალის ციხეში და სავარაუდოდ უკვე ჩატარდა ეგრეთ წოდებული სასამართლო პროცესი. მათ, როგორც ამბობენ, სწორედ პოლიციაში უთხრეს, რომ უნდა გადაიხადონ თანხა, თუმცა როგორ ეს მათთვის არ არის ცნობილი. შემდეგ ისინი წავიდნენ გორში, მათი ნაწილი ამ დრომდე რჩება გორში და ცდილობენ, რომ იქ ადგილობრივი პოლიციისგან გაარკვიონ, როგორ უნდა მოახერხონ ამ თანხის გადახდა. ოჯახის წევრების ინფორმაციით 5 ახალგაზრდა თრუსოს ხეობაში სალაშქროდ წავიდა შაბათს და კვირას უნდა დაბრუნებულიყვნენ. ბოლო სატელეფონო კავშირი მათთან შედგა სწორედ კვირას. ერთ-ერთმა მათგანმა დაურეკა დედას. სავარაუდოდ ისინი დააკავეს ორშაბათს და სამშაბათს გუშინ უკვე ოჯახს დაუკავშირდა პოლიცია და აცნობა, რომ ახალგაზრდები გადაყვანილი არიან ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული სამართალდამცავების მხრიდან. ამბობენ, რომ ცხინვალში არიან. თუ რაღაც პროცედურა უნდა ჩატარდეს იქ, სასამართლო უნდა ჩატარდეს და რაღაც თანხა არის გადასახდელი. თანხასაც არ გვეუბნებიან, როგორ და რანაირად უნდა მოგვარდეს ეს თანხის საკითხი. დღეს რომ არ ინერვიულოთ, ჩვენ ვართ უშუალოდ იმათთან კავშირში, არ ვიცით რა დროს დაგვირეკავენ, რა დროს გადმოგცემენ. უნდა იყვეთ გორის ტერიტორიაზე. კვირა საღამოს ველაპარაკე, ყველაფერი კარგად არისო მითხრა ჩემმა შვილმა. გუშინ საღამოს დამიკავშირდნენ აქ მცხეთის საგამომძიებელთან, რომ დაკავებული არიან 5 პირი საზღვრის უკანონო გადალახვისთვის. 25 წავიდნენ, მარშრუტი უნდა შეერჩიათ და მაგაზე გავიდნენ დასაზვერად რა. მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ უნდა დაბრუნებულიყო 3 დღის შემდეგ, მაგრამ მოსულან და მე უკვე მშობელი მიერეკავს რა. ასეთი მდგომარეობა რომ დაუკავებიათ. ახალგაზრდების დაკავების შესახებ ინფორმაციას ავრცელებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქმედი მედიაც, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკაში არსებული სააგენტოები წერენ, რომ 5 ახალგაზრდა სამხედროებმა დააკავეს 28 აგვისტოს ყელის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე.
მადლობა ნათია ქენქაძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტისთვის პირველ კურსელების მიღებაზე დაწესებული ერთწლიანი შეზღუდვა ძალაში რჩება. ავტორიზაციის საბჭოში აცხადებენ, რომ უმაღლესი სასწავლებლის აპელაციის განხილვა კანონით დადგენილ ვადებში მოხდება. მანამდე კი უკვე მიღებული გადაწყვეტილების შეცვლა შეუძლებელია. საკითხზე დღეს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განათლების მინისტრმაც ისაუბრა. მარიამ სეთურიძე გვერდდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ. Vasile, უკვე ცნობილია, რომ ავტორიზაციის ეროვნული საბჭო რიგარეშეს ხდომას არ მოიწვევს და შესაბამისად ჯერჯერობით ისევ უცვლელი რჩება მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც ეხება შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტისათვის პირველ კურსელების მიღებას. საკითხთან დაკავშირებით ოფიციალური განცხადება გაავრცელეს დღეს ავტორიზაციის საბჭოში. საბჭოს განცხადებიდან ირკვევა, რომ გამომდინარე იქიდან, რომ არსებობს გარკვეული პროცედურები, ისინი ვერ შეძლებენ ამ პროცედურების დაჩქარებას და ერთადერთი გზა იმისათვის, რომ გადაიხედოს აღნიშნული გადაწყვეტილება არის მხოლოდ სააპელაციო საბჭო. შესაბამისად, ავტორიზაციის საბჭო მოუწოდებს უნივერსიტეტის ადმინისტრაციას, რომ მათ მოამზადონ კონკრეტული სარჩელი და უკვე აღნიშნულით მიმართონ სააპელაციო საბჭოს. დღეს თემასთან დაკავშირებით ასევე კომენტარი გააკეთა განათლების მინისტრმაც. მან დადებითად შეაფასა ის ფაქტი, რომ უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ მათ ბალანსზე არსებული დავალიანება დაფარა, თუმცა ასევე მიხეილ ბატიაშვილმა განმარტა ისიც, რომ არსებობს კონკრეტული საკანონმდებლო ჩარჩო და პროცედურები, რომლის დაჩქარებაც ვერ მოხერხდება. თემასთან დაკავშირებით უკვე ამბობენ თავად სტუდენტები, რომ მათ ამ დრომდე უნივერსიტეტს არ მიუღია ოფიციალური წერილი იმასთან დაკავშირებით, თუ რის საფუძველზე მიიღო გადაწყვეტილება თავად ავტორიზაციის საბჭომ. შესაბამისად, სანამ ეს ოფიციალური წერილი მათ ხელში არ ეჭირებათ, ისინი ვერ მიმართავენ სააპელაციო საბჭოს. აღნიშნავთ, რომ ავტორიზაციის საბჭო არის კოლეგიური ორგანო, რომლის უფლებამოსილებანი და საქმიანობის წესი განისაზღვრება ავტორიზაციის დებულებით. რაც შეეხება შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის მოთხოვნას რიგგარეშეს ხდომის მოწვევასა და მიღებული გადაწყვეტილების გადახედვასთან დაკავშირებით ვაცხადებთ, რომ მსგავსი მოთხოვნა არ არის მოქმედ სამართლებრივ ჩარჩოსთან შესაბამისი. ავტორიზაციის საბჭოსათვის საკითხის ხელახლა განსახილველად დაბრუნების შესახებ გადაწყვეტილების მიღება წარმოადგენს სააპელაციო საბჭოს უფლებამოსილებას. სააპელაციო საბჭოს მიერ საკითხის განხილვის წინაპირობა არის დაწესებულების მიერ კანონმდებლობით დადგენილი წესით სააპელაციო საჩივრის წარდგენა. სტუდენტების ინტერესები რაც შეიძლება სწრაფად რომ გავითვალისწინოთ, ეს არის ის კანონის გზის გავლა, რომელშიც იგულისხმება სწორედ სააპელაციო კომისიის მიმართვა და უკვე სააპელაციო კომისიიდან უკვე თავიდან ავტორიზაციის საბჭოს მიმართ წარდგენა ამ საბუთს. ამიტომ ეს არის კანონის გზა, რომელიც თავისთავად ყველა უნდა დავიცვათ და დავიცვათ იმისთვის, რომ პირველ რიგში დავაკმაყოფილოთ და რაც შეიძლება სწრაფად სტუდენტების ინტერესები. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტისათვის პირველ კურსელთა მიღების შეჩერების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა ასევე პრემიერ-მინისტრმაც მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ უპირველესი მისთვის არის სტუდენტების ინტერესები, რომელიც სრულფასოვნად უნდა იყოს დაცული. სტუდენტებმა დღეს ასევე შეიკრიბნენ მთავრობის კანცელარიასთან და ოფიციალური წერილი შეაგზავნეს იმასთან დაკავშირებით, რომ პრემიერი მათ შეხვდნენ და მათ პირადად შეძლონ გასაუბრება ამ საკითხზე. მე შეგახსენებთ, რომ ავტორიზაციის ეროვნულმა საბჭომ გადაწყვეტილება რის საფუძველზეც შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს 1 წლის ვადით შეუჩერდა სტუდენტების მიღება 20 აგვისტოს მიიღო. მადლობა, ეს მარიამ სეთურიძე იყო. ცვლილება საფინანსო ბაზარზე 1 სექტემბრიდან გაცემულ სესხებზე მაქსიმალური წლიური საპროცენტო განაკვეთი 50% იქნება. აქამდე მაქსიმალური განაკვეთი 100% შეადგენდა. შედარებით შეღავათიანი პირობები ამოქმედდება ვადა გადაცილებულ სესხებზე. ცვლილება დღეს მთავრობისა და ეროვნული ბანკის წარმომადგენლებას შეაფასეს. ეროვნულ ბანკთან ერთად მთავრობამ შეიმუშავა და უკვე ძალაში შევიდა პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემა, რომელიც მე ვფიქრობ მნიშვნელოვნად გამოასწორებს იმ ძალიან მავნე პრაქტიკას, რომელიც ჩვენ მივიღეთ ამ სექტორში. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი. ეს არის ევროპული სტანდარტის თამაშის წესების დამკვიდრება საქართველოში. ეს არის აბსოლუტურად მისაღები და არა მარტო მისაღები, ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი ზომები. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს
მხოლოდ გააჯანსაღებს ფინანსურ სექტორს. თუ აქამდე მაქსიმალური ეფექტური საპროცენტო განაკვეთი იყო 100%, ეს მცირდება 50%-მდე, ასევე მცირდება დღის განმავლობაში დასარიცხი მაქსიმალური ჯარიმის ოდენობა, რომელიც იყო დღემდე 0.51% და 1 სექტემბრიდან იქნება 0.27%. აღნიშნული ცვლილებები შეეხება ახალ ხელშეკრულებებს მხოლოდ და მხოლოდ, ანუ ის ხელშეკრულებები, რომლებიც გაფორმდება 1 სექტემბრიდან. საქართველოს პრემიერ-მინისტრი საკურორტო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე პასუხისმგებელ პირებს ბოლო გაფრთხილებას აძლევს. მთავრობის დღევანდელი სხდომის დაწყებამდე მამუკა ბახტაძემ აღნიშნა, რომ უკმაყოფილოა ზაფხულისა თუ ზამთრის კურორტებზე არსებული ვითარებით. მთავრობის მეთაური ინფრასტრუქტურის მოწყობაზე და კურორტებზე დამსვენებლების მიღების მზაობაზე პასუხისმგებელ პირებს მიმართავს. ბახტაძეს დღეს არ დაუსახელებია კონკრეტული გვარები და უწყებები, თუმცა აღნიშნა, რომ ეს გაფრთხილება ბევრს ეხება. პრემიერი დარწმუნებულია, რომ მომავალ ტურისტულ სეზონებს ქვეყანა უკეთ მომზადებული შეხვდება. ჩვენ არ ვართ კმაყოფილი იმ ზატყოფნით, რაც ქონდა ჩვენ კურორტებზე ზაფხულში და ამასთან ერთად არ ვართ კმაყოფილი ბაკურიანის და გუდაურის მომზადების დონით, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ზამთარში. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ და გვახარებს, რომ ტურისტების რაოდენობა იზრდება მკვეთრად, მაგრამ ეს არ არის არგუმენტი იმისთვის, რომ კურორტები არ იყოს მზად, მიიღოს ეს ნაკადი, აქედან გამომდინარე, ყველა იმ ადამიანს, რომელიც ფიზიკურად არის ჩართული ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაში და ამ ზატყოფნის ხარისხის უზრუნველყოფაში, ეს არის მათთვის ბოლო გაფრთხილება. დღესვე მამუკა ბახტაძე წინასაარჩევნო გარემოზე და მედიაში გავრცელებულ აუდიო ჩანაწერებზე პოლიტიკური ოპონენტების კრიტიკას გამოეხმაურა. მთავრობის მეთაურის შეფასებით გრწანისის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის ჩანაწერზე ცესკოს ადეკვატური რეაქცია ჰქონდა. სამომავლოდ კი წინასაარჩევნო კამპანიისა და არჩევნების ჩატარების მაღალი ხარისხის უზრუნველსაყოფად მთავრობა კონკრეტულ დადგენილებას განიხილავს. არაერთხელ მოგვისმენია ჩვენი ზოგიერთი პოლიტიკური ოპონენტისგან მსგავსი უსაფუძვლო ბრალდებები. ყველაზე კარგი პასუხი ასე ბრალდებებზე არის ის რეალურად ჩატარებული არჩევნები, რომელიც შეფასდა უმაღლესი სტანდარტით. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ამოცანა. რაც შეეხება იმ კადრებს, რომელიც გამოქვეყნდა მედიაში, საარჩევნო კომისიამ მას უპასუხა და ნებისმიერ ასეთ გამოვლენას სჭირდება ძალიან კონკრეტული პასუხი. რაც შეეხება ჩვენს გააწყობებს და მიდგომებს, დღევანდელ მთავრობის სხდომაზე ძალიან მნიშვნელოვანი დადგენილება განიხილება, რომელიც შეეხება ზუსტად ისეთ საკითხებს, რომ ჩვენ გქონდეს აბსოლუტური პრევენცია, რომ არ მოხდეს სხვადასხვა ტიპის რესურსის გამოყენება არჩევნებზე. უკვე 2 საათია მალხაზ მაჩალიკაშვილი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამოკითხვაზე იმყოფება. ტერორიზმის ხელშეწყობის საქმეზე დაწყებული გამოძიების ფარგლებში მაჩალიკაშვილი ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში უკვე მეოთხედ იკითხება. გამოკითხვის დაწყებამდე მაჩალიკაშვილმა განაცხადა, რომ ის აღარ აპირებს გამოკითხვაზე მივიდეს, რადგან მისის შეფასებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ქმედებები უკვე ცინიკურ სახეს იძენს. ასევე მისის შეფასებით რამდენჯერმე უწყებაში მისი დაბარება სავარაუდოდ გამოწვეულია იმით, რომ მან ქვეყნის სასურები არ დატოვოს. დღეს მეოთხედ ვარ მოსული. ეს ფიზიკურადაც, მორალურადაც ამ შენობაში მოსვლაც ჩემთვის არის ძალიან აუტანელი. და ყველა მხრიდან სოფლიო, ევროპა, მთელი ხეობა იმას მეუბნება, რატო ხდება ეს, რატო ხდება შენი გამასხარეობა. ამას ისინი არ დაუშვებენ, არც მე დაუშვებ. იმიტომ რომ მე დღეს ვიტყვი უარს, მე არ გამოუცხადდები მოდულის შენობაში. თუ უნდა დამკითხო თელავში დამკითხო, თუ უნდა აღმეტაში დამკითხო. მე მგონია ეს იმიტომ დაიწყეს, რომ საზღვრების გარეთ არ გავიდე. ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზეც რუჩვენების მიცემის ბრალდებით დაკავებული არასრულწლოვნის დღის მორიგი წინა სასამართლოს სხდომა გაიმართა საქალაქო სასამართლოში. პროცესზე ბრალდების მხარის დამატებითი მტკიცებულებების დასაშვებობის საკითხს ეიმსჯელეს. ადვოკატის თქმით, ბრალდების მხარემ წინა სხდომაზე საქმესთან დამატებითი მტკიცებულებების დართვა მოითხოვა, რომელიც ხორავას ქუჩაზე მკვლელობის საქმეზე 31 მაისს სასამართლოს მიერ მიღებული განაჩენიდან გამომდინარეობს. დღის გამოძიებაც რუჩვენების მიცემას ედავება. ის ივლისში დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით არასრულწლოვანი ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით ესაუბრა მოკლული დავით სარალიძის მამასაც, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით სასამართლო განხილვის სტადიაზე უარყო მსგავსი შეხვედრა და საქმის ფაქტობრივ გარემოებებზე საუბარი.
სასამართლომ გაიზიარა ბრალდების მხარის პოზიციები და ბრალდების მხარის მტკიცებულებების სრული მოცულობით ცნო დასაშვებად, რაც შეეხება დაცვის მხარის მტკიცებულებებს. დაცვის მხარის მტკიცებულებები ნაწილობრივ იქნა დასაშვებად, კერძოდ სასამართლომ დაცვის მხარის მტკიცებულებათა ნუსხიდან მოწმეთა ნაწილი ამორიცხა, საქმეზე დაინიშნა არსებითი განხილვა. სასამართლომ სრულიად უკანონოდ დაუსაბუთებლად დააკმაყოფილა ბრალდების შუამდგომლობა იმ მტკიცებულებების დაუშვებლობაზე, რომელიც იყო უკანონოდ მოპოვებული ერთი მტკიცებულება, რაზედაც ჩვენ საუბრობდით და მეორე ის მტკიცებულებები, რომლის მიმართაც არ ქონდა ინფორმაცია დაცვასთან გაცვლილი, რომ ამ მტკიცებულებების შემდგომში წარდგენას აპირებდა ის სასამართლოში. სმიტების ოჯახის მკვლელობაში ბრალდებული მალხაზ კობაურის ადვოკატებმა საქმის დეტალებზე ისაუბრეს. მათ კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნაში ეჭვი აქვს და აცხადებენ, რომ ლორა სმიტთან კობაურს სექსუალური კავშირი არ დაუმყარებია. ადვოკატების თქმით, გაუპატიურების ფაქტი დოკუმენტით არ დასტურდება. მათი შეფასებით, კობაურისთვის წარდგენილი ბრალი უსაფუძვლოა და ბრალდების მხარეს სათანადო მტკიცებულებები არ აქვს. ლორა სმიტის უკანა ტანიდან აღმოჩენილია ბიოლოგიური სპერმა, რომლის ვთქვათ ბიოლოგიური მასალის კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ერთი ნაწილი ეკუთვნის ვთქვათ კობაურს, თუმცა ჩვენ აგრეთვე სასამართლოსთან გვქონდა პოზიცია, რომ მისი ნამდვილობის შემთხვევაში, მოდი ესე ვთქვათ, ეს არადასტურებს კვლევის ფაქტს, არადასტურებს აგრეთვე გაუპატიურების ფაქტს. თავად კობაური ჩვენ გვეუბნება, რომ სასწრაფო წესით ჩამიტარეთ ექსპერტიზა, რომ მე არ შემიძლია სექსუალური აქტის დამყარება. ეს არის პასუხი. ამიტომ ეს ისეთი აბსურდული ექსპერტიზის დასკვნებია, რომელიც საქმეში დევს, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს განხილვის საგანი გახდება. დოდო გუგეშაშვილის დაჭრისა და მისი შვილის მკვლელობის საქმის გამოძიებაში დამოუკიდებელი ექსპერტები მაია ნიკოლეიშვილი და ზაზა ალთუნაშვილი ერთვებიან. ამის შესახებ დოდო გუგეშაშვილმა დღეს გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. მისი თქმით, ამ ეტაპზე გამოძიებას სიახლეები არ აქვს, სწორედ ამიტომ საქმეში ერთვებიან დამოუკიდებელი ექსპერტები. გუგეშაშვილი სიცრუეს უწოდებს ვერსიას, რომლის მიხედვითაც მომხდარი ქარვის ბიზნესით დაინტერესებას უკავშირდება. ამასთან შესაძლებლად შუამავალი ჩვენ ვიცით ქალბატონი მაიას და ბატონი ზაზას მაღალი პროფესიონალური დონე, ვიცით რომ ისინი რაღაცას მაინც აღმოაჩენენ საქმეში, რამაც შეიძლება ცოტა წინ წაწიოს გამოძიება, რომელიც პირდაპირ გეტყვით, რომ სამწუხაროდ ობიექტური მიზეზების გამო ერთ წრეზე ტრიალებს. მაია ნიკოლეიშვილი არის სასამართლო სამედიცინო ექსპერტი, ზაზა ალთუნაშვილი არის ბალისტიკური ექსპერტი, ანუ ტყვის ტრაექტორია, აქედან შეიძლება დაახლოებითი სიმაღლის განსაზღვრა მკვლელის როგორ იდგა მიმართულება. პოლიციელთა მიერ ჩადენილი სავარაუდო დანაშაულების დროულ გამოძიებას ითხოვს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ბათუმის ოფისში. დღეს ორგანიზაციის ხელმძღვანელმა სამი საქმე დაასახელა, რომელსაც 2016-17 წლებში აჭარაში ჰქონდა ადგილი. მათ შორისაა ტრანსგენდერების გახმაურებული საქმე. სულხან სალაძე საქმეების კონკრეტულ დეტალებზე არ საუბრობს, თუმცა აცხადებს, რომ ამ სამიდან მხოლოდ ერთ შემთხვევაში მოხდა პირების ცნობა დაზარალებულებად. საგამოძიებო მოქმედებები კი პრაქტიკულად აღარ მიმდინარეობს. სავარაუდოდ პოლიციელთა მხრიდან ჩადენილი დანაშაულს და რომელთან მიმართებაშიც ძალიან მაღალი საზოგადოების ინტერესი, რომელთან მიმართებაშიც ყოველთვის საზოგადოებას აქვს მოლოდინი, რომ ეს საქმეები იქნება გამოძიებული და ლეგიტიმურად თუ კი ამ ტიპის საქმეებზე არ დგება ისეთ საბრალდებო დასკვნა და არ მიდის საქმეები სასამართლოში, არ ხდება დაზარალებულების კანონმდებლობით დადგენილი წესით დაზარალებულად ცნობა, ეს რა თქმა უნდა დამატებით რისკია. ყველა შემთხვევაში, როცა პოლიციელები სავარაუდო დანაშაულის ჩამდენი პირები არიან პოლიციის მუშაკები, გამოძიებას აწარმოებს, ამ მხრივაც არის პრობლემატური სიტუაცია კანონმდებლობაში, გამოძიებას აწარმოებს პროკურატურის საგამოძიებო ნაწილი და ყველა ის საქმე, სადაც უთითებთ, რომ სავარაუდო დანაშაულის ჩამდენი პირები არიან პოლიციის თანამშრომლები, ყველა საქმეს იძიებს პროკურატურის საგამოძიებო ნაწილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო მძღოლებს მოუწოდებს ვიდეო ჯარიმის შესახებ ინფორმაციის დროულად მისაღებად საკუთარი საკონტაქტო მონაცემები სამინისტროს მომსახურების სააგენტოს სისტემაში გადაამოწმონ. აგრეთვე რეგისტრაციის ადგილის ან მობილური ტელეფონის ნომრის შეცვლის შემთხვევაში დროულად უზრუნველყონ სისტემაში მონაცემების განახლება. აღნიშნულის განხორციელება შესაძლებელია შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ ფილიალში ან საპატრულო პოლიციის მომსახურების ერთიან ცენტრში. მნიშვნელოვანია შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს სისტემაში რეგისტრირებული იყოს თითოეული მოქალაქის რეალური საკონტაქტო ინფორმაცია, რეგისტრაციის ადგილი, მისამართი და მოქმედი მობილურის ნომერი.
მხოლოდ ამ შემთხვევაში არის შესაძლებელი საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის შესახებ მოქალაქის დროული ინფორმირება. საქართველოში ამერიკელ სენატორ ჯონ მაკკეინს ემშვიდობებიან შესაბამისი ჩანაწერები საელჩოს შენობაში გახსნილ სამძიმრის წიგნში დღეს პრეზიდენტობის კანდიდატებმა შალმა დათელაშვილმა და დავით ბაქრაძემ გააკეთეს. პოლიტიკოსები აცხადებენ, რომ საქართველომ დიდი მეგობარი დაკარგა. მოვედი, რომ კიდევ ერთხელ გამოვხატო ჩვენი პატივისცემა და მადლიერება სენატორ მაკკეინის მიმართ, იმ ადამიანის მიმართ, ვინც ძალიან ბევრი გააკეთა საქართველოს დასახმარებლად და არ არსებობდა არც ერთი კრიტიკული სიტუაცია, როდესაც სენატორი მაკკეინი არ იდგა საქართველოს და ქართველი ხალხის გვერდით. ის იყო შეყვარებული ჩვენს ქვეყანაზე, ის იყო შეყვარებული ჩვენ ხალხზე. წავიდა ჩვენგან მე-20 საუკუნის მსოფლიო პოლიტიკის უკანასკნელი მოჰიკანი, საქართველოს ხმალამოღებული დამცველი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ოპონირება გქონდა ვარდების რევოლუციასთან დაკავშირებით, ფაქტი ერთია, რომ ასეთი მეგობარი მსოფლიო არენაზე საქართველოს ჯერ არ ყოლია. სენატორ ჯონ მაკკეინის დაკრძალვის ცერემონია შეერთებულ შტატებში საქართველოს პარლამენტის დელეგაცია დაესწრება, როგორც პარლამენტის ვიცე-სპიკერმა თამარ ჩუგოშვილმა განაცხადა, ყველა ქვეყნიდან მხოლოდ 2 სტუმარია მიწვეული შეერთებულ შტატებში კი მასთან ერთად საპარლამენტო უმცირესობის წევრი დავით ბაქრაძე გაემგზავრება. თამარ ჩუგოშვილის თქმით, ჯონ მაკკეინი იყო საქართველოს მეგობარი, რომელიც ყოველთვის მზად იყო ქვეყნის მხარდასაჭერად. ამერიკელი სენატორი 25 აგვისტოს 91 წლის ასაკში გარდაიცვალა, მას 2 სექტემბერს დაკრძალავენ. We are all Georgians. ქვეყნებიდან ორ-ორი წარმომადგენელი იქნება მხოლოდ, ანუ დიდი დელეგაციები არც ერთი ქვეყნიდან არ იქნება და როგორც იცით, ჩვენ ამერიკასთან ურთიერთობთ თითქმის ყოველთვის ორპარტიულ ფორმატში, ან მრავალპარტიულ ფორმატში და შესაბამისად ჩვენი მხრიდანაც იქნება წარმოდგენილი ერთი წევრი უმრავლესობიდან, ანუ მე და ერთი უმცირესობიდან. ეს მე როგორც ვიცი, იქნება დავით ბაქრაძე. სხვადასხვა დარგის სპეციალისტებთან შეხვედრებს იწყებს გაერთიანებული ოპოზიცია. ძალა ერთობაშია საარჩევნო შტაბის ლიდერები დღეს ეკონომიკის, განათლების, სასამართლო, სოფლის მეურნეობისა და სხვა სფეროს წარმომადგენლებს შეხვდნენ. ოპოზიცია მათ საკუთარი პრიორიტეტები და გეგმები გააცნო საარჩევნო შტაბში თემატურ ჯგუფთან ერთად სხვადასხვა მიმართულებით განსახორციელებელ რეფორმებზე მსჯელობენ. ჩვენ ძალიან მძლავრი პროფესიონალების გუნდი ჩამოვაყალიბეთ, რომელიც კომპლექსურ, კონკრეტულ ნაბიჯებს იმუშავებს თითოეული მიმართულების მიხედვით. დღეს გვაქვს საბოლოო სამუშაო შეხვედრა და უახლოეს მომავალში უკვე მიმართულებების მიხედვით დავიწყებთ ამ ყველაფრის გაცნობას საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ საქართველოს ჭირდება ახალი თაობის რეფორმები. საქართველოში კი დღეიდან წინა საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. არჩევნებამდე 60 დღით ადრე ამოქმედა სპეციალური რეგულაციები. საარჩევნო კოდექსის მიხედვით ამ პერიოდში იგრძელება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მათ შორის აგიტაციაში თანამდებობის პირების ჩართვა სამუშაო საათებში. იგრძელება სუბსიდიების გაზრდა თუ სხვა პროექტების განხორციელება გარდა კანონით გათვალისწინებული შემთხვევებისა. სპეციალური რეგულაციები გავრცელდება მედიაზეც. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ წინა საარჩევნო პერიოდის მედია მონიტორინგი დაიწყო. კომისია 24 საათიან რეჟიმში 40-ზე მეტ არხსა და 40-მდე რადიომ აუწყებელთან ერთად ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებულ გაზეთებსაც გაუწევს მონიტორინგს. წინა საარჩევნო კამპანიასთან ერთად ამოქმედებული რეგულაციები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს. შეგახსენებთ, საქართველოს პრეზიდენტის არჩევნები 28 ოქტომბერს ჩატარდება, კანდიდატების რეგისტრაციის პროცესი კი 8 სექტემბერს სრულდება. რაც შეეხება წინასაარჩევნო კამპანიის, ანუ აგიტაციის წარმართვას და ასევე ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებასთან დაკავშირებულ აკრძალვებსა და შეზღუდვებს, ისინი ამოქმედდება კენჭისყრის დღემდე 60 დღით ადრე. აკრძალული არის სამუშაო საათებში წინასაარჩევნო კამპანიისა და აგიტაციის წარმოება. გარდა ამისა, აკრძალული არის არა მხოლოდ სამუშაო საათებში, არამედ სამსახურებრივი ფუნქციების შესრულების დროსაც. საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია გურამ კაშიას სრულ მხარდაჭერას უცხადებს. ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტის ნიკა ჟღარკავას განცხადებით, ქართული ფეხბურთის მმართველი ორგანო ყოველგვარი სახის დისკრიმინაციასა და ძალადობას ეწინააღმდეგება. უეფას მიერ დაწესებულ ჯილდოს ევროპულ ფეხბურთში ჩართულობის, მრავალფეროვნებისა და ხელმისაწვდომობის პოპულარიზაციისთვის, რომელსაც გურამ კაშიას ოფიციალურად ხვალ მონაკოში ჩემპიონთა ლიგის კენჭისყრაზე გადასცემენ, გულშემატკივართა მხრიდან არაერთგვაროვანი დამოკიდებულება მოყვა. ქართულ ქომაგთა ერთმა ნაწილმა კაშიას მიმართ ნეგატიური კამპანია წამოიწყო. შედეგადაც საქართველოს ნაკრების ვიცე-კაპიტანმა საკუთარი Facebook გვერდი მუქარისა და სიძულვის შემცველი გზავნილების მიღების გამო გააუქმა. მოგვიანებით ოფიციალური განცხადება მან Instagram-ის საშუალებით გაავრცელა, სადაც დაწერა, რომ ვიდრე ერთი გულშემატკივარი მაინც ეყოლება, საქართველოში ის გამოცხადდება ნაკრებში. გურამ კაშიას სრული მხარდაჭერა ნაკრების რამდენიმე ფეხბურთელმაც გამოუცხადა. კაშიას მისამართით მუქარის შემცველი განცხადებებისთვის კი ქართული მარშრის წევრი კონსტანტინე მორგოშია დღეს გამოკითხვაზე დაიბარეს.
ფეხბურთის ფედერაციის პოზიცია, რა თქმა უნდა, უცვლელია. გვერდში უდგავართ გურამს, მის ამ გადაწყვეტილებაში და ყველანაირ მხარდაჭერას უცხადებთ. საგულისხმოა ალბათ ის, რომ ეს ყველაფერი ხდება მოსალოდნელი მატჩების ფონზე, თუმცა, რა თქმა უნდა, მატჩების ორგანიზების საკითხი და უსაფრთხოების საკითხი მოგვარებული იქნება სათანადო დონეზე. საქართველოს ფეხბურთში სუსტი მხედველობის პირთა ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებს ტურნირი თბილისში 15-დან 24 ოქტომბრამდე გაიმართება და მასში 8 ნაკრები მიიღებს მონაწილეობას. გადაწყვეტილება სპორტის უსინათლოთა და სუსტი მხედველობის საერთაშორისო ფედერაციამ ივლისში მიიღო. ტურნირის საუკეთესო გუნდები მსოფლიო ჩემპიონატზე ითამაშებენ. საქართველოს ამ კატეგორიის ტურნირზე პირველად იასპარეზებს. ეს ძალიან დიდი პატივია საქართველოს ერგო მასპინძლობა სუსტ მხედველებში, ეს ჩემპიონატი ჩატარდა მცირე მხედველ ფეხბურთელებს შორის თბილისში. ახლა მზადების პერიოდში ვართ და სახელმწიფოს მხარდაჭერის იმედი გვაქვს და კერძო სპონსორების. ძალიან გვინდა რომ ჩვენ ქვეყანას წარმოვაჩინოთ ღირსეულად. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, სადაც საქართველოს წელს საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსით წარსდგება, ეროვნულმა ბანკმა 5 ლარის ნომინალის ვერცხლის საკოლექციო მონეტა ქართული წიგნი მიუძღვა. მონეტა გაყიდვაში 10 სექტემბრიდან ჩაეშვება, მისი შეძენა შესაძლებელი იქნება ეროვნული ბანკის საკასო ცენტრსა და ყვარლის ფულის მუზეუმში, ასევე ეროვნული ბანკის ვებგვერდის მეშვეობით. მონეტის სარეალიზაციო ფასი 75 ლარია, დიზაინის ავტორი ირაკლი ფაღალვა. ეროვნული ბანკი მნიშვნელოვან თარიღებთან დაკავშირებით უშვებს საიუბილეო მონეტებს და დღეს წარდგენილი საიუბილეო მონეტა ზუსტად ამ პრინციპით არის გამოშვებული. წელს საქართველოს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმარი ქვეყანა არის და ამ უმნიშვნელოვანეს მოვლენასთან დაკავშირებით ეროვნულმა ბანკმა მოჭრა საიუბილეო მონეტა, რომელსაც ქართული წიგნი ქვია და რომლის დიზაინიც პირველი ნაბეჭდი ქართული წიგნის სიმბოლოებით არის დატვირთული. მისასალმებელია, რაც ეროვნულ ბანკმა გააკეთა ვერცხლის მონეტის მოჭრასთან დაკავშირებით, ხელს უწყობს ქართული კულტურის პოპულარიზაციას. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზებით საქართველოს 13 ქვეყნის წამყვანი ტელევიზიის ჟურნალისტები და ოპერატორები ეწვივნენ უცხოური მედია საშუალებების 40 წარმომადგენელმა ტურის ფარგლებში მოინახულა თბილისი, მცხეთა, ბათუმი და ქუთაისი. უცხოელი ჟურნალისტები ბათუმში საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალს აღმოაჩინე აბრეშუმის გზის ვარსკვლავი დაისწრნენ. პრეს-ტურის ფარგლებში საქართველოს კულტურული მემკვიდრეობისა და ტურისტული პოტენციალის შესახებ 13 სატელევიზიო სიუჟეტი და რამდენიმე ათეული სტატია მომზადდება. მომაბედ 15 საათზე ამით დასრულებულია. პირდაპირ ეთერში ზუსტად 18 საათზე დავბრუნდებით. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს 7-ზე გაიცადით 1 ტივიჯიზე.